ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის ირგვლივ გახმაურებულმა ამბებმა კიდევ ერთხელ გამოაჩინა დეინსტიტუციონალიზაციის მნიშვნელობა. დეინსტიტუციონალიზაცია ნიშნავს იმას, რომ ზრუნვის საჭიროების მქონე ბავშვები გადავიდნენ საოჯახო გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებულ გარემოში, სადაც მათ ექნებათ პირადი სივრცე, გართობისა და განვითარების საუკეთესო პირობები და სხვა. ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის მონაცემებით ქვეყანაში არსებულ დიდ საბავშვო დაწესებულებებში 900-მდე ბავშვი რჩება. ეს შესაძლოა იყოს სხვადასხვა რელიგიური კონფესიის ფრთისქვეშ შექმნილი დაწესებულებები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა სახლები, თვითმართველობის მიერ ორგანიზებული სკოლა პანსიონები. თუ რა სახის ისტორია აქვს დიდი ზომის რელიგიურ პანსიონებს ქვეყანაში, როგორმა სოციალურმა კონტექსტმა განაპირობა მათი შენარჩუნება და ჩაკეტილობა, ამ თემებზე ჩვენ გავესაუბრებით თეოლოგს შოთა კინწურაშვილს. შოთა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. შოთა, საღამშვიდობისა. აი, როგორც ჩვენ შესავალში დავიწყეთ, გვინდა საუბარი სწორედ ამ საკითხიდან დავიწყოთ. რელიგიური აღზრდობის დაწესებულება, პანსიონატები, რომლებსაც აქვს საკუთარი ისტორია არსებობის, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოშიც, და ჩვენ გვინდა რომ ზოგადად ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ ჩამოყალიბდა ეს პანსიონატები და როგორია უახლესი ისტორია ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოში. რისთვის იქმნება ისინი, რა ფუნქციები აქვთ მათ? მოგახსენებათ, რომ არა მარტო საქართველოში და არა მარტო საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, ზოგადად ქრისტიანულ ეკლესიებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი არის მსახურების სოციალური მსახურება. შესაბამისად, როდესაც ქრისტიანული ეკლესია, ქრისტიანობა გახდა იმპერიის რელიგია და უკვე ინსტიტუციონალური სახე მიიღო მან, ერთ-ერთი მიმართულება ეკლესიის გახდა დიაკონისეული მსახურება, ანუ სოციალურ-კარიტატიული აქტივობები. და ეს გამოიხატებოდა სწორედ მსგავსი ინსტიტუტების წარმოქმნა, ეს იქნებოდა წარმოქმნით, ეს იქნებოდა მოხუცებულთა თავშესაფრები, ეს იქნებოდა ტოლვილთა სახლები და ძირითადად ბობოლი და მზრუნველობა მოკლებული ბავშვების, ახლა ძალიან ფართო ისტორია აქვს განსაკუთრებით ბიზანტიის იმპერიაში, სადაც ეკლესიამ აიღო ეს ფუნქცია. და შემდგომ მართლმადიდებელ ეკლესიაში და არა მარტო მართლმადიდებელ ეკლესიებში, ახლა დასავლეთშიც არის მსგავსი ტიპის სახლები, ხდება ფორმირება და იქ არის აი სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის ბავშვთა სახლები, ეს არის საავადმყოფოები, რაც საავადმყოფოები ფაქტიურად არის ქრისტიანული ეკლესიის გარკვეულწილად მონაგარი, ჰოსპიტალებს რასაც ვეძახით, და ეს ყოველთვის იყო დაფუძნებული კონკრეტულ ეპარქიაში საეპისკოპოსო რეზიდენციასთან ახლოს. ზოგადად ქრისტიანი ეპისკოპოსი იწოდებოდა ღარიბების მამად და ყველაზე ესეთი მარგინალიზირებული და სოციალურად ჩაგრული ფენის მხარდამჭერად. რა თქმა უნდა, საქართველოს ახლა 90-იანი წლების შემდეგ, რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა და ეკლესიასაც მიეცა შესაძლებლობა, რომ თავისუფლად ესუნთქვა და ემოქმედა და მითუმეტეს სოციალური ფონი ძალიან მძიმე იყო და დღესაც ესეთი რჩება, ეკლესიასაც მიეცა რაღაც სხვადასხვა მიმართულებებით გასშალა ფაქტიურად მოქმედება და ერთ-ერთი იყო სწორედ ეს ბავშვთა სახლები. უშუალოდ ამ ბავშვთა სახლზე, ნინოწმინდის ბავშვთა სახლზე, მე თვითონ აი ინტერნეტიდან და სოციალურ მედიიდან გავიგე, პირადად ჩემი კვლევითი თემა შეეხებოდა ეკლესიის სოციალურ მსახურებას და ვიყავი რამდენიმე ეკლესიის მიერ, არა მარტო მართლმადიდებელი ეკლესიის, არამედ სხვა რელიგიური უმცირესობების მიერ დაფუძნებულ მსგავსი შინაარსის მქონე სოციალურ სახლებში. და სხვადასხვა სურათი შეიძლება დაგხვდეს, უბრალოდ ნინოწმინდის საკითხს რაც შეეხება, აქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ამ კუთხით გამოცდილებაც ნაკლები გვაქვს, თვითონ ეკლესიასაც ამ კუთხით გამოცდილებაც ნაკლები აქვს, მაგალითად დასავლეთში ამ მიმართულებით ფაქტიურად ფაკულტეტებიც კი არსებობს, კათოლიკურ და ევანგელურ ფაკულტეტებზე არის მიმართულებები სოციალური მსახურების და მათ შორის საგანმანათლებლო აი თეოლოგიური განათლებას როდესაც იღებს ახალგაზრდა, ერთ-ერთი არის დიაკონისეული მსახურების მიმართულება
და ამ კუთხითაც ემზადებიან, მაგალითად მომავალში ამზდელები, რაც რელიგიურ დაწესებულებებში სოციალური მუშაკები, რომელსაც ეკლესია. თქვენ როდესაც საუბრობდით, ასე ვთქვათ, ისტორიაზე, თავშესაფრების და ზოგადად რელიგიური პანსიონების, აღნიშნეთ 90-იანი წლები, დამოუკიდებლობის დაბრუნების შემდეგ საკმაოდ ბევრი პოლიტიკური, სოციალური თუ ეკონომიკური კრიზისი იყო ქვეყანაში, შესაბამისად აი რელიგიური დაწესებულებების, კონკრეტულად თავშესაფრების და პანსიონების როლზე რომ ვისაუბროთ იმ პერიოდში, რადგანაც ბევრი ოჯახიდან შეიძლება ბავშვებმა სწორედ აქ შეაფარეს თავი, რა დატვირთვა ჰქონდა მაშინ აი 90-იანი წლების პერიოდში და რა სახის ან ცვლილებები განიცადა, ძირითადად როგორ სახეს ატარებს დღეს, თქვენ აღნიშნეთ რომ იმყოფებოდით კიდეც რამდენიმე საცხოვრებელში, მათ შორის არამხოლოდ მართლმადიდებლურ სხვა კონფესიის, ასე ვთქვათ, პანსიონებში, სახის პანსიონებში, შესაბამისად თქვენი დაკვირვებითაც და ასევე ზოგადად ისტორიული კონტექსტისაც საინტერესო არასახის ცვლილებები გამოიარა და ასე ვთქვათ კონკრეტულად როგორი სახის განათლება თუ განვითარება შეგულობენ ის ბავშვები, ის არასრულწლოვნები, როდესაც მსგავსი სახის დაწესებულებაში ცხოვრობენ. კარგი შეკითხვა, თუმცა აი ცვლილებებზე 30 წელიწადი და 20-30 წელიწადი იმდენად მოკლე პერიოდია, ცვლილებებზე საუბარი ძალიან რთული იქნება. მე რა რომელ პანსიონებშიც ვიყავი, ან იგივე სკოლებში, რომელიც ან სოციალურ ცენტრებში, ეს არ იყო მარტო აღმზრდელობითი ან მზრუნველობა მოკლებული ბავშვების თავშესაფრები, ეს იყო ასევე მოხუცებულთა თავშესაფრები, უფასო სასადილოები. მე როგორც გარედან დამკვირვებელი პირადად ნახე თამარ მეფის სკოლა პასიონი არსებობს თბილისში, ხელმძღვანელობს მდელი მირიან გვარიბოდიში დამოწდა, რომელიც ფაქტიურად უშუალოდ მე ვარ მომსწრე, აი როგორი კარგი დამოკიდებულება არსებობს იქ მცხოვრებ ბავშვებსა და ამზდელებს შორის და ზოგადად ძირითადად განათლებას იღებენ და იქ არიან წარმოდგენილი აჭარის მაღალმთიანი რეგიონიდან ჩამოსული ბავშვები, რომლებიც ძირითადად არის ორი კონფესიური ჯგუფი, მართლმადიდებელი ქრისტიანები და მუსლიმი ქრისტიანები და ინდოქტრინაცია, როგორც ასეთი, მე ვესაუბრე უშუალოდ მის ხელმძღვანელს, არ ხდება. აი ნინო წმინდის შემთხვევაში ეს ცოტა რთული არის, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეპისკოპოსმა სპირიდონმა, რომელიც ეს დირექტ ხელმძღვანელი არის ამ დაწესებულების, არ შეუშვა სოციალურ მუშაკებს, რთულად შედიან და არ შეუშვა იგივე სახალხო დამცველის წარმომადგენლების, სახალხო დამცველი. ესე იგი თავიდანვე რაღაცა სკანდალის ფორმა მისცა და შემდეგ ამას უკვე მედიის მხრიდან მოყვა რეაგირება და ძალიან ბევრი ბრალდებაც და ბევრი ფაქტიც, ჯერჯერობით დადასტურებული არ არის, მაგრამ ფაქტები არსებობს და ამ ფაქტებს სჭირდება აუცილებლად სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება და პირდაპირ ვიტყვი, რომ მუხლები არ უნდა აუკანგალდეს სახელმწიფოს და ესე სამართლებრივი კუთხით უნდა მიუდგეს და გამოიძიოს და ეს ფაქტები ნანათელი გახდეს. ეს ორივე მხარესთვის მნიშვნელოვანი არის, იქნება ეს ეკლესია თუ იქნება ეს სახელმწიფო. ვინაიდან მსგავსი ფაქტები 30-40 წლის წინ იგივე დასავლეთის ეკლესია შეეხო და დღემდე ამ პრობლემით არიან დაკავებული და ძლიერ დააზარალა, თავისთავად დააზარალა, რადგან ბავშვებს ეხება ბავშვები, რომ როდესაც ბავშვები გაიზარდნენ და ისინი უკვე მსხვერპლი იყვნენ, იქ არსებული ფსიქოლოგიური, ფიზიკური თუ მათ შორის სექსუალური ძალადობის, შემდგომ დაიწყეს ლაპარაკი და შემდგომ მოყვა მედიის. შოთა, თქვენ როდესაც თქვა საუბრობთ, რომ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ბევრი ესეთი ფაქტი, ხო? თქვენც ახლა დაიწყეთ საუბარი იმ შესახებ, რომ დასავლეთშიც იყო ესეთი ფაქტები, თუმცა შემდგომ საუბარი გასაგებია ბევრი რაღაც როდესაც ხდება, შემდეგ უკვე მიდის ამ ყველაფერს გამოძიება, მოკლება, თუმცა როდესაც ახალხო დამცველის აპარატს არ აქვს იმის საშუალება, რომ თუნდაც შევიდეს და გაერთიანოს უკეთ სიტუაციას, ესეც ახალხო დამცველი ვერ შედის. თუმცა ჩვენ ნახეთ ბოლო დღეებში ახალხო დამცველის მიერ წარმოდგენილი ფაქტები, რომელიც სწორედ გულისხმობდა ამ შემთხვევაში ბავშვების, რომელიც გულისხმობდა ბავშვებს, მათ ინტერესებს,
და ამაზე არ იყო პასუხები. მედია, რომელსაც თქვათ, ვერ შედის და ვერ ახერხებს, რომ ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს, მე გულისხმობ თითოეული ბავშვის ფუნდამენტურ უფლებას. ხო, და ჩვენ ხედავთ სახელმწიფო, რომელიც ფაქტობრივად ამ პროცესებში ყველაზე ნაკლებად არის წარმოდგენილი. ხო, ბუნებრივია, ჩვენ ვისაუბრეთ თქვენთან ერთად, რომ პანსიონებსაც ასევე დადებითი ფუნქციების მატარებელი ორგანიზაციები არის, თუმცა აი ამ შემთხვევაში, ოდესაც უკვე ამ ხელა ინტერესი არის, არის ფაქტებიც, რომელზედაც ახახო დამცველი საუბრობს, და ასევე ძალიან ბევრი, ვთქვათ, დაინტერესებული პირი, რომელიც სწორედ ამბობს და მიუთითებს იმაზე, რომ აქ შესაძლო ბავშთა უფლებების დაცვა, ბავშთა უფლებების შელახვაზე იყოს საუბარი. აი, რატომ ვერ ხერხდება თუნდაც ამ შემთხვევაში ამ პასიონატის მესვეურების მხრიდან, თუნდაც ამ ყველაფრის ღიაობა, ხო, თუნდაც ამაზე საუბარი და თუნდაც სახელმწიფოს კანონიერი წარმომადგენლის იქ შესვლა და ყველა კითხვებზე, რომელი კითხვებიც არსებობს, ამაზე პასუხი. რა უშლის ამ ყველაფერს ხელს? რაშია პრობლემა და როგორ უყურებთ თქვენ ზოგადად ნინოწმინდის პანსიონის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს? თქვენი შეფასება როგორი იქნება? აქ პირველ რიგში რაც შეიძლება ითქვას, ეს არის, რომ ზოგადად სასულიერო პირობა და ამ შემთხვევაში იქნება მდემთავარი თუ მღვდელი თუ დიაკვანი, გარკვეულწილად ჩვენ საზოგადოებაში რაღაცა საკრალური მანტიით არის მოსილი და თითქოს და მას არ შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვას იგივე კანონდარღვევის კუთხით და ასე შემდეგ. ან იგივე კრიტიკული კითხვები იყოს მის მიმართ, ან ინსტიტუციის მიმართ, ან ამა თუ იმ მიმართულებით, სადაც ის საქმიანობს. ყოველად დაუშვებელია საქართველოში, აი ბოლო წლებში დაიწყეს ეს რაღაცა ღია საჯარო საუბარი მედიამ, რამდენიმე თეოლოგებმა, ასე რომ ვთქვათ. ამ კუთხით ყოველთვის იყო ტაბუიზირებული თემა, ტაბუდადებული იყო ეს საკითხები და შესაბამისად გარკვეულწილად იმუნიტეტიც კი გააჩნდათ ნაწილ სასულიერებრივების ერთ ნაწილს, რომელიც განსაკუთრებით ეს აქტიურები არიან და შეიძლება გავლენიანებიც არიან და სახელმწიფოსთან კარგ ურთიერთობაში, ასე თუ ისე კარგ ურთიერთობაში არიან. მათ შორის არის მეუფე სპირიდონს. ეხლა მეუფე სპირიდონს ვიცნობ საზოგადოება, შეიძლება პირადად არ იცნობს საზოგადოების ყოველი წევრი, თუმცა ვიცნობთ მისი ოდიოზური ქადაგებებით, ხო? შესაბამისად სრულად არის გასული ეს საკანონმდებლო ჩარჩოსგან მსგავსი ტიპის მსგავსი ადამიანები, მათ შორის მთავარი და საუბრის დასაწყისში მე ვთქვი, რომ არ უნდა შეეშინდეს სახელმწიფოს, რომ აღასრულოს კანონი, იგივე ეს სახალხო დამცველი იქნება, ჯანდაცვის სამინისტრო და ასე შემდეგ. და მიყვეს ბოლომდე ამ საქმეს, რაც არის ეს ბავშვების უფლებების დარღვევა, რომ ფაქტები არის და ჯერჯერობით დადასტურებული არ არის და ჩვენ გავიგეთ, რომ 4 წლის წინ საქმეებიც კი არის აღძრული. ვინაიდან ეს უნდა იყოს, ეს არის ორივეს ინტერესში, ეკლესიის ინტერესში პირველ რიგში, თავისთავად ბავშვების, ну, ბავშვების კერძოდ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა ქრისტიანის ინტერესში უნდა შედიოდეს, ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ მსგავსი ფაქტები თუ მოხდა, თუ ხდება, უმალვე აღმოიფხვრას, რომ არ მივიღოთ ის სურათი, გასურათიც მიიღო დასავლეთის ეკლესიამ. დღეს კათოლიკური ეკლესიის ხსენება დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში პირველი ადამიანს, რაც მოსდის უმეტეს ნაწილს, მე თვითონ ახლა რამდენიმე წელი არ ვცხოვრობ და პირველი რაც მოსდის თავში კათოლიკური ეკლესიის ხსენებაზე, ეს არის პედოფილიის სკანდალები, ან სხვა ფორმის სკანდალები, რომელიც 30-40 წელს მსგავს 40 წელს წინ მსგავსი სახის დაწესებულებებში მოხდა. სწორედ ამიტომ არის საჯაროობა საჭირო ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ დადასტურდება, აუცილებელი არის, რომ თვითონ იქ შეიძლება იქ აღმზდელები იყვნენ, დანაშაული ჯერ დაველოდოთ გამოძიებას და თუ როგორ მიყვება სახელმწიფო და პროკურატურა ამ კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანია მორალური პასუხისგებლობა აიღოს უშუალოდ დემთავარმაც. ეს ესე და ჩვენ რას ვხედავთ? ეხლა ამ ეს მინდა აუცილებლად თქვა, რომ ჩვენ როდესაც საზოგადოება, აი რაღაცა საკითხები სკანდალურს ეძახიან დღეს, ხო, განსაკუთრებით მედია აქტიურობს ხოლმე, შემდეგ თეოლოგები, ну საზოგადოების წარმომადგენლები, რაღაც საკითხები, რომლებიც შეეხება უშუალოდ ეკლესიას. ჩვენ როგორც პასუხად, აი იგივე საპატრიარქოსგან, იგივე სხვა სასულიერო პირებისგან, ყველასგან არა რა თქმა უნდა, თუმცა სულუდან პასუხად ვიღებთ, აი ესეთი ფორმულა არსებობს, წლების განმავლობაში მუშაობს ეს ფორმულა და ეს ფორმულა როგორმე უნდა გაცამტვერდეს, ასე ვიტყვი, იმიტომ რომ მას არაფერი კავშირი არ აქვს სიმართლესთან და ჭეშმარიტებასთან, რომ ეკლესიას ებრძვიან. და აქ ეხა შემოვალ და უკვე ცოტა საფრთხის მიტყოლო კუთხითაც რომ ვისაუბროთ.
თვითონ ეკლესიის შინაარსი ჩვენთან როგორ არის, ჩვენთან ეკლესიის შინაარსი დატვირთული არის ეს შენობებით ან კონკრეტული რომელიმე მღვდელმთავრით, გავლენიანი მღვდელმთავრით, როგორც მედიახში რაც უწოდებს ხოლმე ამა თუ იმ სასულიერო პირს, ან ეპისკოპოს. და ზოგადად ეკლესია ძველბერძნული სიტყვა არის და ნიშნავს დავგმოთ ქართულად მოხმობას, მოწოდებას, მაგრამ საღვთისმეტყველო დატვირთვა აქვს შემდგომი. ყველა ქრისტიანი მორწმუნე იქნება სასულიერო პირი, იქნება ეს ერისკაცი ერთობაში, რომლებიც იზიარებენ ეს სახარების ეულღირებულებებს, საკრამენტულ ეკლესიის საკრამენტულ ცხოვრებაში არიან ჩართული, ყველა ესენი ერთად ქმნიან ეკლესიას. ამიტომ ეს ბრალდება, რომელსაც ეს მათ შორის ვინც კრიტიკულ კითხვებს სვამს რელიგიურ თემატიკაზე ეკლესიასთან, თვითონ ეკლესიის წევრები როდესაც სვამენ ამ თემის საკითხებს, ეს ბრალდება და ეს პასუხი ან საპატრიარქოს მხრიდან, ან ეკლესიის უმაღლესი იერარქების მხრიდან ძალიან ბანალური არის და არ უნდა მუშაობდეს, იმიტომ რომ მე სოციალურ ქსელში მივადევნე ამ რამდენიმე თვის წინ, როდესაც დაიწყო ეს ნინოწმინდის საკითხზე გამოძიება, ასე ვთქვათ, საზოგადოება აღფრთებული იყო, მე დავინახე თუ რა იყო საპასუხო მოქმედება სასულიერო პირების მხრიდან და ასე შემდეგ. იმის მაგალითად, რომ საჯარო მსჯელობა მაგალითად შესულიყვნენ ეს ფსიქოლოგების. დიახ, ასევე ძალიან საინტერესო იყო სასულიერო პირების გამოხმაურება თავად ფაქტთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჩვენ დღეს დრო აღარ გვაქვს, თუმცა თემას ბუნებრივია აუცილებლად კვლავ შემდეგ გადაცემებში გამოვეხმაურობით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ვესაუბრებოდით თეოლოგს შოთა კინწურაშვილს.